After one year diet and making weight, now I'm finally eating Georgian khachapuri. There you go. მადლობა ქალბატონო ნესტანი ამის გაკეთებისთვის, თქვენ ხელებს გაუმარჯოს. აუ! ღმერთმა დალოცოს. ხარჩო. ხაჭაპური და ხარჩო და ხარჩო მერე ძმა. ხარჩო და ღომიც მაგრამ. აუ. ხაჭაპური. რა კარგია ბიჭო ცხოვრება, როცა შეგიძლია ხაჭაპურის ჭამა. ვიღლავსაც რო ჩაარტყა შუა ამერიკაში. აუ. რა კაია ეს იმერული ხაჭაპური ამერიკაში. ამერიკულ ფეში გამომზღვარი იმერული ხაჭაპური. აა ქართველმა ქალბატონმა ნესტანიმ გაგვიმზადა და ნამდვილად ღმერთმა დალოცოს მისი ხელები. დიდი პატივისცემა, დიდი მადლობა უგემრიელესია. ესე ვეგასში რომ გქონდეს ესეთი კაი სახაჭაპურო, მაგრამ რაღაც შეიძლება დაპატიჟოთ ქალბატონი ნესტანი. არიან. მაგრამ ზოგი ჭირი სასარგებლოა, ხო იცი? რო არ არის ქართული რესტორანი ლას-ვეგასში, წანას ვინარჩუნებთ. კი ვარ სპორტულ ფორმაში ძმაო და შევიდე წელიწადში 4 შეჩხობის იმ უნდა. და ესე ხაჭაპური უფრო მაგრად ვიჩხუბი. მე მგონი ეგ მაგდა მე ხაჭაპური დამაგდა. აბა ეხა გამომიყვანეთ პიტერი მესამეჯერ და დავახოთ მე. ვისი აჯობებს? ანუ სად დავა სან? აუ მართლა მაგარი ხაჭაპური. აუ აი ვა. აუ.